უახლესი ისტორია, ბოლო წლების ისტორია, ამ პროცესების მონაწილე გახლავთ ბატონი შოთა უტიაშვილი, ტელემაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ იგი წლების განმავლობაში გახლდათ შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსი და მე მინდა შოთას ვთხოვო გაიხსენოს და გაგვიზიაროს პრეცედენტები, შემთხვევები, რომლებიც ამ თვალსაზრისით რუსეთის სპეცსამსახურების ან მათთან დაახლოებული ჯგუფების აქტივობას მიანიშნებს საქართველოში თავად გიორგი გაბუნიას მკვლელობის მცდელობას. Დიდი მადლობა გიორგი, მადლობა ჩართვისთვის, მიესალმებით თქვენს სტუმრებს. მართლაც რამდენიმე შემთხვევა მახსენდება და ეს შემთხვევები დაკავშირებულია, პარალელი შეიძლება გავუნოთ ამ ბოლო შემთხვევასთან, იმით რომ რუსეთი ცდილობს ხშირად ამ მეთოდებით ცეცხლზე ნავთის დასხმას და ეხლა ახსნი რასაც გულისხმობ. Ну, албат ყველაზე უფრო აშკარა შემთხვევა იყო კობა დავითაშვილის კულობის მცდელობა დაახლოებით 15 წლის წინ. Машин კობა დავითაშვილი იყო ყველაზე უფრო ცნობილი ლიდერი ქართულ ოპოზიციაში და ყველაზე უფრო რეიტინგული. Და машин მოხდა ისე, რომ მაშინ პრეზიდენტ სააკაშვილსა და დავითაშვილს შორის გაჩნდა არამხოლოდ პოლიტიკური, არამედ როგორც ჩანს პირადი ურთიერთობაც მათ შორის გაფუსტა და ორივე ერთმანეთზე რაღაცა ან შეურაცხყოფელ განცხადებებს აკეთებდა. და მერე მოხდა ასეთი რაღაც. როგორც უკვე მერე დავადგინეთ, რუსებმა, რუსეთის სპეცსამსახურებმა დაიქირავეს საქართველოში დაბადებული და მერე რუსეთში წასული კილერი, სიერუნების კვარად რუსულად მახვის კურტაევი, რომელსაც დაავალეს დავითაშვილის ლიკვიდაცია. Და როგორც ხდება ხოლმე საქმეებში, ეს კურტაევი მან დაიწყო დავითაშვილის თვალთვალი, მისი სახლის წინ რჩებოდა ღამეები, აკონტროლებდა მისი გადაადგილების მარშრუტს და სრულად შემთხვევით მოხდა ისე, რომ მას მოუვიდა კონფლიქტი ერთ-ერთ მეზობელთან, კობა დავითაშვილის. Და ამ კონფლიქტს მოყვა შემდეგ პოლიციის ჩარევა, მერე ვიპოვეთ იარაღი, მერე ასევე სხვა სხვა სასაშუალებებით დავადგინეთ ამ კაცის ვინაობა და დავადგინეთ როგორ და ვისი დავალებით იყო შემოსული. Და როგორც ჩანს კი არ უზუსტად ვიცოდით, რომ რუსებმა გადაწყვიტეს, რომ აი თუ მოხდებოდა ვთქვათ დავითაშვილის ლიკვიდაცია და დავითაშვილი იყო მაშინდელი ოპოზიციის ყველაზე რეიტინგული ლიდერი, რომელსაც პირადი კონფლიქტიც გარდა პოლიტიკურისა ჰქონდა სააკაშვილთან, დიდი ალბათობით მოსახლეობის ნაწილი მაინც, ისევე როგორც საქართველოს საერთაშორისო პარტნიორები, ამას დააბრლებდნენ სააკაშვილს და რუსეთი მიიღებდა იმას, რაც სურდა, ჯერ ერთი სააკაშვილის დასუსტებას და მეორეც მიიღებდა საქართველოში პოლიტიკური ვითარების მკვეთრ დაძაბვას. და მაშინ შეიძლება ითქვას, რომ შემთხვევით რომ გადაგვარჩინდა უარა დავითაშვილის მეზობელი, რომელიც ზედმეტად აქტიურობდა, ზედმეტად პროდრებით იყო. კი, მან რადიკალური დაპირისპირება იყო, მაშინ ყველას გვახსოვს, მათ შორის ეს დაპირისპირება მარტო პოლიტიკურ დონეზე არ დარჩენილა, გამომდინარე მათი პიროვნული სიახლოვიდან, თავის დროზე თანამებრძოლობიდან, ეს პერსონალური დაპირისპირების დონეზეც იყო უკვე ასე. ანუ ეს საკმაოდ მაღალი რისკის მატარებელი შემთხვევა იყო, ყველას გვახსოვს ეს ისტორია. Და მეორე შემთხვევა, რომელიც ალბათ კიდევ უფრო ახლოვანულია, არის ახლა მისმის რომ თქვენთვის შეიძლება ამაზე ხერხული იყოს ლაპარაკი, მაგრამ ეს არის 7 ნოემბრის მერე ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ ასე ცხადდებოდნენ ვიღეთ, რომ მაშინაც გადაწყვიტეს როგორც ჩანს სიტუაციის კიდევ უფრო გამწვავების მიზნით თქვენი ლიკვიდაცია, იმიტომ რომ ესეთი დავალება მიიღეს ცხინვალში ვიღაცებმა, რომ ჩვენ მაშინ დროზე გავიგეთ და თქვენ შეგატყობინეთ, რომ თქვენ მე რაღაცა გეზრუნათ საკუთარ უსაფრთხოებას. კი, მე რომ გავმარტო, რომ რაგანს მე მეხება, ეს მართლაც საუბარი არის 2007 წლის 7 ნოემბრის შემდგომ პერიოდზე, საუბარი არის ნოემბრის თვეზე, როდესაც ჩვენ შორის დაპირისპირების ხარისხი შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მწვავე ფაზაში იყო. 7 ნოემბერი მომხდარია, ტელევიზია დარბეულია, დახურულია, ჩვენ გარეთ ვართ, ვიბრძვით იმისთვის, რომ ხელახლა გავიდეთ ეთერში და ასე შემდეგ. დაძაბულობაც და ტემპერატურა საზოგადოებაში ძალიან მაღალი არის, რადიკალიზაცია შეიძლება ითქვას, აი პოლარიზაცია ძალიან მაღალი ხარისხის არის.
ამ მომენტში და არც არის გასაკვირი რომ უნდობლობის ხარისხი პირადად ჩემი მხრიდან ჩვენი მეგობრების მხრიდან ძალიან მაღალი იყო ხელისუფლებისადმი და მაშინ მე მომდი შეტყობინება სურვილი ჩემთან გასაუბრების შინაგან საქმეთა სამინისტროსი მათ შორის თქვენ იყავით რომლებმაც მე შემატყობინეს რომ ოპერატიული ინფორმაცია გქონდათ ცხინვალის ტერიტორიიდან მართვადი ერთი თუ ორი ჯგუფის შესახებ რომელთაც პირდაპირ ჰქონდათ დავალებული თქვენ ახსენეთ სიტყვა ლიკვიდაცია ადამიანთა მიმართებაში მიჭირს ხოლმე ამ სიტყვა ისმარება, თუმცა ნაკლებად რბილი არ არის ჩემი მოკვლა მარტივად რო თქვა, ხო? ანუ ეს იყო ამოცანა იმისთვის, რომ სიტუაცია კიდე უფრო მეტად დაძაბულიყო. მაშინ მე გახსოვთ, რომ უარი ვთქვი სახელმწიფო დაცვაზე. მიუხედავთ იმისა, რომ დაჟინებული შემოთავაზება იყო ეს მაშინდელი შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან და მაშინ ტელეკომპანია იმედის ხელმძღვანელობა უზრუნველყო დროის იმ მონაკვეთში ჩემი დაცვის უზრუნველყოფა. ეს ისტორია ნამდვილად მოხდა, მე შემიძლია დავადასტურო და ამის მომსწრენი მათ შორის არიან ჩემი მეგობრები და ჩემი ოჯახის წევრები, რომელთა უსაფრთხოებაც იმ მომენტში მართლაც იდგა სერიოზული საფრთხის ქვეშ. დიახ, ხა ღმერთთან დაიფაროს, მაგრამ რამე მომხდარიყო, ცხადია ხო, ვის დააბრალებდა აქაც საზოგადოების უდიდეს ნაწილი და რამხელა რამდენად გაღრმავდებოდა პოლარიზაცია და რამდენად სერიოზულად ის რა ძალიან სერიოზულად იყო საქმე, მაგრამ რამდენად კიდევ უფრო მეტად დაიძაბებოდა ვითარება. აი ეს ჟურნალისტების ყველოვის თელოვე მე არ მინდა სპეკულირება ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ ალბათ პირველი ესეთი პრეცედენტი, რომელიც მაინც უკავშირდება პოლიტიკურ დესტაბილიზაციას, არის ჩვენი მეგობრის გიორგი სანაიას უმკვლელობის ისტორია, ხო, რომელიც აი დღემდე ბევრისთვის კვლავ ბუნდოვანებით არის მოცული. ან ეს არ არის შემთხვევითი მოვლენები, ეს არ არის რაღაც შემთხვევით შერჩეული ფოკუსი პიროვნებებზე საზოგადოებაში, რომელთა მკვლელობას, რომელთა გარდაცვალებას შეიძლება საზოგადოებაში და სახელმწიფოში სერიოზული დესტაბილიზაცია მოყვეს. ეს ანუ გარკვეული გაგებით მაინც სპეცსამსახურების ნაცადი ხერხი არის და არა მარტო საქართველოში. და აქედან გამომდინარე იტყოს დიდი ეს ცეცხლზე ნავთის დასხმა, ანუ საზოგადოებაში არსებული ნებისმიერი პოლარიზაციის თავის ასარგებლოდ გამოყენება არის რუსეთის საყვარელი მეთოდი დღეს ამ დეზინფორმაციასთან, აქტიურ ოპერაციებთან ერთად. მათ შორის არა მხოლოდ თქვა ტრულად განწყობილ სახელმწიფოებში, ხო, რაც მაგალითად ესპანეთში გააკეთეს, როცა რუსები აშკარად და ფართოდ უჭერდნენ მხარს კატალონიის დამოუკიდებლობას, მაშინ როცა თქვა ევროკავშირის შემადგენლობაში ესპანეთი იყო რუსეთის არმია ერთ-ერთი ყველაზე უფრო მეგობრულად განწყობილი სახელმწიფო, აჩვენებს, რომ უბრალოდ მათი მოქმედების სტრატეგია გახდა ეს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში შეეცადონ საზოგადოების პოლარიზაციას, საზოგადოების გახლეჩვას. და ეს საქართველოშიც დიდი საფრთხეა, იმიტომ რომ ეხლა საზოგადოება არის პოლარიზებული, რაც არჩევნები მოახლოვდება, ვთქვათ, რაც უფრო დაძველდება ქართული ოცნება, რაც უფრო გაიზრდება ოპოზიციის მხარდაჭერა, პოლარიზაციის ხარისხი გაიზრდება. ამიტომ ერთ-ერთი მთავარი საზოგადოება, რასაც ხელისუფლება უნდა ფიქრობდეს, არის როგორ ავირიდოთ თავი და რამდენად შესაძლებელია როგორ მოხდეს პრევენცია რუსეთის მხრიდან ამგვარი ქმედების. და მე მინდა თქვა, რომ აი დღევანდელი პასუხი ჩვენი ხელისუფლების ამ მოვლენაზე ჯერ ერთი რომ კიდე უფრო სამარცხვინოა ჩემი აზრით, ვიდრე 20 ივნისი იყო და მეორეც რას ეუბნებიან ამით რუსებს, რომ არა უშავს. ანუ თქვენ თუ საქართველოს ჟურნალისტ მოკვლას აპირებდით, არა უშავს. იქამდე უთხეს, რომ ეხლა ცოტა თუ ჩვენ ტერიტორიებში შემოგობავთ, არა უშავს. 22-ას თუ მოკლავთ, არა უშავს. დათმოშნულს თუ მოკლავთ, არა უშავს. და ეს რას შედეგს გამოიღებს, რომ საბოლოო ჯამში რუსეთისთვის ან პოლიტიკური ფასი რა არის, რაც ამ საქმე რაც აი გამოაშკარავებული, ხა მისთვის რუსეთს ხა არის ყველაზე უარესი ვითარება, ხო? მკვლელმა დავალება ვერ შეასრულა, მკვლელი არის იდენტიფიცირებული, ის არის დაკავებული და ყველა მიცის ვინც დგას ამ საქმის უკან. და ამ ვითარებაშიც კი რუსეთს უწევს ნულოვანი პოლიტიკური ფასის გადახდა, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლება ამბობს, რომ ну ай კაცმა არ იცის სინამდვილეში ვინ იდგა ამის უკან, რუსეთი, ჩეჩნეთი, ოპოზიცია, ну კაცმა არ იცის და ჩვენთვის დაახლოებით პასუხი რომ ჩვენთვის ამას დიდი მნიშვნელობა არ არის. ანუ სურათის ასეთი გადადგამაში როცა იცი რომ რუსეთი აპირებს ხელისუფლების ნავთის დასხმას. ხო, ან მე დაგისვათ კითხოს, ბარემ კითხოსაც დაგისვათ და ეს ბოლო კითხვა იქნება და თქვენ შეგიძლიათ თქვენი აზრი დაამთავროთ. ჩოთა, იყო სერიოზული პრეტენზიები
Zina Helis Bulebis Mimert, Hedlobashima National Mudrobis Droindel Helis Bleba, Machoris Russul Sadazuero, Seltan, Damuki de Bulebis Kotri, Juanu, Mati Gamov Lenista, Gansak Utrebit Imporme Bis Mimert, Romelis Kondahoma, Polas Guaxos, I Tams Grebuli, Russi, Gerus, Agente Bitu, Pizrebi, Road Agente Vikera, Borki Lebida, Parkit Helshi, Rogurgamo Auda, Chenso Pizrebsta, Pirda Pirhia, Terchebodamis Demostreba, Demostratiula Tamis Keteba, Sesemdegda. Arsevus მოსაზრებები რომ ამითხლებოდა გაღიზიანება რუსეთის ხელისუფლების პირადად პუტინის რომელიც პირად შეურაცხყოფად აღიქვავდა ამას ყველაფერს და აქიდან მოდიოდა შემდეგ ასე ვთქვათ ეს ამწვავებდა ამ დაპირისპირებას საქართველოსა და რუსეთს შორის მე სიმართლე გითხრათ მიჭირს ამ ეტაპზე შეფასება ამ მეთოდებით ამის კეთება რამდენად იყოს სწორი მაგრამ ახლა ჩვენ მივიღეთ მეორე უკიდურესობა როდესაც ფორმებზე აღარა ლაპარაკი არამედ ამდენი წელია საერთოდ საქართველოს სადაზვერვო სამსახურებს არ გამოუვლენიათ და არ მოუხდენიათ რეაგირება რუსეთის სადაზვერვო ქსელის აქტივობასთან დაკავშირებით საქართველოში აი თქვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკურ დეპარტამენტის უფროსი იყავით. დღევანდელი გადასახედიდან, იმ გამოცდილებიდანაც, იმის შემდეგ რაც მოხდა ახლა, რა იქნებოდა ნორმალური ფორმა ამ შემთხვევაში, რომ ჩვენმა ინსტიტუტებმა უსაფრთხოების თავისი მოვალეობა შეასრულონ მაღალ დონეზე და ის პოლიტიკური კონტექსტიც გაითვალისწინონ, როგორიც არის დღეს რუსეთი და რა საფრთხესაც წარმოადგენს საქართველოსთვის. Ისეთ არის ეს მესიჯი რომ რუსეთისთვის რომ საქართველოსი რაც არ უნდა გააკეთოთ არ აუშავს ჩვენ მაინც ამაზე ხმისამოღებები არ ავართ არის ყველაზე უფრო არასწორი მესიჯი რომელიც ახლა ამ წინა საარჩევნო და პოლიტიკური პოლარიზაციის წინ შეიძლება გაუგზავნოს რუსეთს სწორი მესიჯი იქნებოდა პირიქით რომ რუსეთო სიტყვაზე ჩვენ გვინდა შენთან ურთიერთობის დალაგება მაგრამ შენ არა გაქვს უფლება რომ ყველაფერი გააკეთო რასაც მოინდომებ ჩვენს ტერიტორიაზე მარა ჩვენ წლების განმავლობაში რუსეთს ზუსტად პირიქით ეუბნებოდით. ეუბნებოდით კიდევ ერთხელ მეორე ხო ტერიტორიის მიტაცება არ აუშავს, თქო ხანგოშვილის ყოლობა. ჩვენი მოქალაქე მოკლეს ხო? და დადგენილია რომ მოკლეს გერმანიაში ჩვენი მოქალაქე რუსეთის სპეცსამსახურების დავალებით. რეაქცია რა იყო? ნოლი. ის 80 ატმოსფეროზე აღარც მინდა რომ ვისაუბრო. ანუ ჩვენ რუსეთს შევაჩვიეთ იმას რომ არაფერზე საქართველოს ხელისუფლება ხმისამომღები და პროტესტის გამომთხმელი არ არის. და ამან აპოგეას მიაღწია გაბუნია შემთხვევაში ხა. კაცმარო თქვას ამაზე უფრო უარეს რას გაუკეთებდა რუსეთი ივანიშვილს რომ თქვა თუ სიტყვაზე მერტონ დაიფაროს და გაბუნიას ლიკვიდაციას მოახერხებდა ხო მაშინ დაიწყებოდა პოლიტიკური პოლარიზაცია სრული ივანიშვილის რეიტინგი კიდევ უფრო დავარდებოდა ნუ მე ხა აღარ გვინდა ამ ჰიპოთეზების გამოთქმა და ამ შემთხვევაში წკიროთაც პირადად მასადგებოდა ზარალი ამ ხელა ხელისუფლებიდან არც ერთი კაცი მე ყოველ შემთხვევაში არ მინახავს არავინ არც ერთი კაცი არ გამოსდა რომელიც პუტინს კი არა კადიროს გასცემდა პასუხს ეს არის უთავმოყარეობა ეს არის სირცხვილი და ეს უფრო უარესია ვიდრე სირცხვილი ეს ძნელი ამ შეფასებებში არ დაგეთანხმოთ პრინციპში არა მარტო ამ სტუდიიდან სწორედ ასეთი შეფასებები ისმის ამ დღეებში საქართველოს ხელისუფლების რეაქციების შემყურე უნდა დაგემშვიდებოთ ჩოთა ამ თემებზე საუბარი ალბათ ხშირად არის საჭირო მათ შორის იმის გასახსენებლად რაც უახლეს ისტორიაში ხდებოდა რუსეთის სპეცსამსახურების აქტივობის კუთხით საქართველოში მადლობა დაგემშვიდობებით